გამარჯობა საქართველო, გიზა უჭარმელი ისევ თქვენთან, ახლა უკვე პალმა დე მაიორკიდან, ანუ კუნძულ მაიორკაზე. ულამაზესი აქვს ყველაფერი, აი ახლავე განახებთ. აი ხედავთ როგორ ჩდება ვერტმფრენი იახტაზე. აი რასაც თქვენ ხედავთ არის ყველაფერი კერძო საკუთრება. Ragaz 4 დღით გამოვიარე აქეთ, უკან ბრუნდები უკვე ამერიკაში და პატარა გაჩერება მაიორკაზე. Ну, მაიორკა მოგეხსენებათ არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კუნძული, სადაც ევროპელები ისვენებენ. 300-მდე დღე წელიწადში აქ მზეა. Martalia zamtarshi Art tu ise tskhela, magram mains zomieri amindia da zalyan sasiamono amindia ak zamtarshit. Amitom aris rom bevri germaneli, britaneli da saerto evropelebi ak tsirat isoneben da amis gamo ak aris udravkonebis fasebi. Am ramodenime polo 10-15 tslis ganmalobashi sakmaot moimata udravkonebis fasebma. Da, Mallorca ceva popularul, dar nici nu le bisat gilat. S-a investiție o zdravă cu nebis darkș. Ano, rogorți de si Mallorca ce Adamia nebi arhidule pentru avian pirul sahas sau pirul pinas, rogorți de si esaris meorean mesame o zdravă cu neba. Dar cum unde es უფრო შეძლებული ადამიანების ხვედრია. იმედია ჩვენ ყველა ადრე თუ გვიან ვიქნებით ამ ადამიანების კატეგორიაში. მე ყოველთვის მაინტერესებს უძრავი ქონება. ეს ჩემი გატაცებაა და ეს ჩემი პროფესიაა. ბავშვობიდან მიყვარს უძრავი ქონება. ანდრაქს, ქალაქ ანდრაქსის პორტი, სადაც როგორც ხედავთ, იახტების ნავსაყუდარია. აქ შეგიძლიათ დაიქირავოთ პატარა შხუნა ან იახტა და ლამაზად გაისეირნოთ ზღვაზე. როგორც ხედავთ, აქ უძრავი ქონების სიძულია, ამიტომ არის რომ კლდეებზე არის უკვე სახლები ასული. ულამაზესი ხედები იქნება იქიდან, რა თქმა უნდა. და ესეთი peisaje ishleba kven tsvaltsin. Mallorca saertot gamoircheva lamazi khedebit. Eshetavt khevzebi rogor datsuraven lagat. Da, aket ukve პორტიდან გასასვლელი. იქ ხედავთ შუქურას. აი ესეთი სილამაზე იშლება მაიორკაზე, რომელიც ესპანეთის კუნძულია. ბალეარის კუნძულები ასე ქვია: მაიორკა, იბიცა, მინორკა, მე მგონი ასეა, სამი ძირითადი კუნძულისგან შედგება. Da, aici sunt pe europele bitirite, germanele, englezele, șvedele, norvegiele. Mețilat, ciudiloveti scuecane bidan, x-adat, naclebia, mze, espaneti, tidisiam omnebit. Asuneb samhalx, tavis teritoria, tidisiam omnebit, hidis, udraukonibas, tavis teritoria, dar rog să-ți dat și nebloba grdel de baikit. Udravi koneba sakmaot zviradghirebuli ak. Da, ratkma unda adamiani kvadratul metrebshi ki arixtis udrav konebashi puls.
aramet ai am xedepsi da am silamaze shexdis puls da rogorc tsesi adgil mdepareoba qoveltvis gansazgvabs pas da ara kvadratuli metrebi nu kvadratuli metrebits ratkma unda magram tu or udzravken konebas adarebt zguis xedit da zguis xedis gareshe da ori vertnairi partobis aris ratkma unda is udzravi konebas sadats upro meti zguis xedia da saidanats ulamazesi xedebi ishleba bevrat upro dzviri ikneba khandakan khandakan titon aes xedia ris gamots koneba iqideba khandakan ki ara dirtadat egria pinta ert patara espanul tavisdeburebaze mogitkhrot aes საგზაო ტრაფარეტი გვეუბნება იმის შესახებ რომ 14 საათიდან 16 საათამდე არ არის საჭირო მანქანის პარკინგისათვის გადახდა, იმიტომ რომ უბრალოდ სიესტა, ანუ თქვენ ალბათ ვიცით რომ როდესაც სიესტა ეს როგორც წყნარი საათია ისეთ ქვეყნებში როგორც ესპანეთი, იმიტომ რომ ძალიან ცხელა და ალბათ ესპანეთის ან მუნიციპალური მთავრობაც შევიდა ამ მდგომარეობაში და დააწესა რომ წყნარი საათის დროს იმის გამო რომ არც თუ ისე ბევრი ბიზნესია, არც თუ ისე ბევრი მომხმარებელი და სტუმარია, საჭირო არ არის პარკინგისათვის გადახდა და აი ესეთი საინტერესო წესი დააწესა. ახლა არის 3 საათი და 53 წუთი. მე მოვედი პარკომატთან. ველოდები რომ გახდეს 4 საათი, ხედავთ და როგორც კი 4 საათი გახდება, ჩავყრი. მონეტებს ავიღებ გასაჩერებელ ბილეთს, მოვათავსებ მანქანის შუშაზე და გავემართები რესტორანში, სადაც ვისადილებ, ანუ ხო დავნაყრდები, ასე ვთქვათ, ხო? აი ესეთი წესი რაც შეეხება პარკირებას. ამ პატარა ქალაქში, რომელსაც პორტანტრაქსი ქვია, თუ მიაქციეთ ყურადება რომ მაინც და მაინც ხმამაღალი მუსიკის ხმები არის მის აქ. იცით, მახსოვს ერთხელ ქობულეთში ვიყავი, არ ვიცი ახლა როგორ არის, მაგრამ სანაპირო ზოლზე როდესაც ბარები და რესტორნებით არის გატენილი იქ ავრობა, ყველა აყვირებს მუსიკას ძალიან ხმამაღლა. არ ვიცი ეს თუ სასიამოვნოა, მაგრამ მე მგონი არც თუ ისე სასიამოვნოა და რატომღაც ჩვენ ვფიქრობთ რომ რაც უფრო ხმამაღლა უკრავს მუსიკა, უფრო სასიამოვნო უნდა იყოს ტურისტებისათვის ან დამსვენებლებისათვის. ეს ასე არ არის, მე მგონი სიწყნარეა უფრო მისასალმებელი და მე მგონი ტურისტებს ან დამსვენებლებს ის უფრო მოსწონთ ზღვის ტალღების ხმაურს რომ მოუსმინონ, ანუ ზღვის ტალღების შრიალს, თუ რაც ქვია. აი ესე გამოიყურება აქაურობა. ეს კი პალმა დე მაიორკა, ანუ დედაქალაქი. საღამოს 9-ის ნახევარია და ესეთი გამოცოცხლებული არის ქალაქი. პალმა დე მაიორკა ცნობილია თავისი ღამის ცხოვრებით, ბარებით, რესტორნებით, ასე შემდეგ. და ბევრი გასართობი საშუალებებით, როგორც ხედავ სიცოცხლე ჩქებს და აი მგონი საღამო ახლა იწყება. აი რასაც თქვენ ხედავთ, აი მის მიღმა არის ის ცნობილი ციხესიმაგრე, რომელიც ყოველ ღია ბარათია, როცა საქმე პალმა დე მაიორკას ეხება. და ძალიან დამახასიათებელი ამ ქალაქისათვის ვიწრო ქუჩები. ესეთი ვიწრო ქუჩებია ძალიან ბევრი ამ ქალაქში, ესეთი ლამაზი სახლები. და რა თქმა უნდა, აქაც არის ნაგავი, ისევე როგორც მე თბილის ქალაქს მივეცი შენიშვნები. აი ესეთი ლამაზი ქუჩებია, აი ესეთი ქუჩები. უამრავი რესტორნები, უამრავი ახალგაზრდა ადამიანები, ტურისტები თავისთავად.
ყველა მშვენივრად ატარებს დროს. ახალობა ვიწრო ქუჩებში ხალხი ერთობა ისმევა ბევრი ლიტრი ლუდი ღვინო და უფრო ძიმე ალკოჰოლური სასმელები ეს სიცოცხლეა უბრალოდ ერთი აზრი მომივიდა, ერთი 100 კაცი ჩამოყვანა რომ შემეწოს, 100 ჩემი საყვარელი ადამიანის ჩამოყვანა საქართველოდან ბევრად უფრო კარგი იქნებოდა ამ ქუჩებში გასეირნება. ყოველთვის ეს არის ხალხი ქმნის განწყობას და საყვარელი ადამიანები ქმნიან სიყვარულით სავსე განწყობას ცხოვრებაში. 100-ია და ასე იქნება ყოველთვის. Rom maklihat chemo durpaso kartvelebo Se 180 gradusit davtrialdi da ramodenime vitro kucha rom daganakhot ხანდახან გვავიწყდება ზემოთ გახეთვა, როდესაც ქალაქებში დავსეირნობ და გვავიწყდება თუ რა სილამაზეა ზემოთ. მეორე სართულზე, მესამე სართულზე და ასე შემდეგ. მე ჩემ თავსაც დავიჭერ ხოლმე ამ ჩვევაზე, რომ ასე მივდივარ და მხოლოდ წინ ვიყურებით. ხშირად უბრალოდ თქვენ დაბლა ვიყურებით. და გვავიწყდება ზემოთ გახეთვა. გარშემო ხო ამდენი ხალხია, მაგრამ აღმოვაჩინე ქუჩა, სადაც კაციშვილი არ არის. და ახლა ერთად გავიაროთ ამ ქუჩაზე. წარმოიდგინეთ საუკუნეების წინ ამ ქუჩებში, ამ ქუჩებზე რა ხდებოდა. Chineli turistebi. Ai am kuchat le rasitqit. Filmebis gadageba sheileba iseti kuchebia. Palma de Mallorca-ს ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი არქიტექტურული ნაგებობა, კათედრალი, რომელიც ასე გადაჰყურებს ზღვას. საკმაოდ ლამაზია. ასე გადაჰყურებს ზღვას და აქ ხედავთ ნავსაყუდელს. რასაც ჩვენ ქართველები ხშირად პორტს ვეძახით, არადა რა ლამაზი სიტყვაა ნავსაყუდელი. არ ვიცი რატომ არ ხმარობთ ამ სიტყვას. აი ესე გამოიყურება ზღვის სანაპირო. ესე კიდევ ერთხელ ეს ლამაზესი კათედრალი, ანუ საკათედრო ტაძარია, ხო? Cu cartulă sau cu toate.
Ai ase ertoba. Mallorca. Albat isave rogor Batumshi ertoba. Rigiti adamiani romelis zvaze isuneba da gasartobat aris chamusuli. Beuri, შეძლებული ადამიანი, ვინც მაიორკაში ჩამოდის და ალბათ ამ დაგვარ ადგილებში. Აი ეს იახტა, რომელსაც ხედავთ, აი ეს გემი. Საკუთარი ვერტმფრენით. Უბრალოდ მოვიდა აქ, ჩააგდო ხუზა და ესე ისვენებენ. Გასი შეიძლებათ დასტუმროან რაღაც ამ დაგვარი ჩოლებრივ მოკვდავებს რომ სჭირდებათ. Თავიანთი ვერტმფრენით გადაფრინდებიან იქ სადაც სჭირდებათ. Napirze gamosvla undat patara navi aqs aktivuli ayam gemsa ubrod navit gamodian napirze es patara dasakhlebuli punkti ki Costa de Planes ese kvia patara khalakia Palmadan sadra 15 kilometris moshura aseti ripuli peizaje Yacht Club Costa de Planes. Ai să cămoi cureba. Navsaputeli. Kerzo navebis, anu kerzo katargebis. Khalkhi shemodis ak. Es adamianebi, romlebits ak modian, saertot ar ჩერდებიან სასტუმროში, ჩერდებიან თავიანთ ნავებში, აი როგორც გედავთ, ნავები მიერთებულია, დენი, დენის წყარო, ყველაფერი აქ არის უზრუნველყოფილი, ერთი ტრაფარეტიც არის. Ადამიანები მოდიან და უბრალოდ მერე საკუთარ ნავებში ათენებენ ღამეს. Და თუ საჭმელი მოუნდებათ, აქ ჩვენივრად არის განლაგებული რესტორნების ქსელი. Საცალო ბაზრობის ობიექტებით. Ai să fii la mazesia polaperi. Ai să te chetil moțcobilia. Maiorchis. Sana pirozoli. Tot am ușoare bitaris. Adgilobrevi pliaji. Anu. Kalakis mir gamocopili pliaji. Sadat nebis mir. Mă cu dau adamian și uzlia. Mi uitez da. Zeze gai rugios. Magram rad შეიძლება თვითონ ამ ნავსაყუდელს აი ხედავთ დროშების მიხედვით მიხვდებით თუ რომელი ქვეყნიდან არის ეს ნავები ბევრ გერმანულ დროშას დაინახავთ ბევრ ბრიტანულს და ასე შემდეგ იმედია ჩვენც გვექნება საქართველოს ესეთი ლამაზი და კარგად კეთილმოწყობილი ნავსადგურები. Აი, აქ თევზმა გამოინავარდა, გამოინავარდა, ესე ლაღად დაცურავს დიდი თევზი. მოგეხსენებათ, დიდრებს საკუთარი გართობები აქვთ და რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს, ვისაც იახტები ეკუთვნის, რა თქმა უნდა, მანქანებით ლამაზი ყავთ. აი საკმარისია, აქ ჩასეირნება, ნახავთ რა, აი მაზერატის ჯიპი. Porsche. ბრიტანელი Porsche, იმიტომ რომ საჭე მარცხენა მხარეს აქ. Და ეს კი თვით ულამაზესი იახტებია. Ანუ მანქანებიც აქვე უყენიათ ძალიან ლამაზად და ძალიან მდიდრული მანქანები. 2014 წელს ვიყავი აქ უკანასკნელად, რამოდენიმე ფერარი იდგა. აი ესე. ახლა სადაც ეს. Კიდევ ესეთი ლამაზი შინდისფერი Mercedes-ის გელენდე ვაგენი.
ძალიან საინტერესო Land Rover-ი. Jaguar-ი და ასე შემდეგ. Ყოველთვის ფიქრობს ადამიანი, ნეტა ვინ არიან ეს ადამიანები, ვისაც ესეთი ლამაზი გემები ეკუთვნის. ან როგორ მიაღწიეს ამ ადამიანებმა ასეთ სიმწიფეს და უბრალოდ ადამიანს უხარია, როდესაც არსებობს ქვეყნები, სადაც ადამიანმა შეიძლება ასეთ სიმწიფეს მიაღწიოს. მინდა რომ საქართველოს ესეთი ქვეყანა იყოს. რომ საქართველოსიც ადამიანმა შრომით, გამჭრიახობით, ჭკუით მიაღწიოს წარმატებას. გაჟობია ამას, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება წარმატებული, მით უკეთესად იცხოვრებს ქვეყანა. იმიტომ რომ როგორც წესი წარმატებული ადამიანების მადლი ყოველთვის გადმოდის იმ ქვეყანაზე, სადაც ეს ხალხი ცხოვრობს და მოღვაწეობს. Ასე ფიქრობ მე. ქალაქი სანტ-ელმა. ესეთი პატარა ლამაზი ქალაქი. კლდიანი ნაპირებით. ტურისტების სამოთხე. ულამაზესი რესტორნებით. Udro. Არავითარი ხმაური. კეთილმოწყობილი. ესე გამოიყურება ეს პატარა ქალაქი, რომელსაც ჰქვია სანტ-ელმ. ეს კი წყალია, ესეთი გამჭვირვალე და სუფთა. ამ კუნძულს ურჩხულის კუნძული ჰქვია. Isla Dragonera ესპანურად. როგორც ხედავთ, ლანდშაფტი არის ძალიან მრავალფეროვანი. კლდეები, შეიძლება ითქვას მთებიც. ეს სუფთა წყალი. ეს რა თქმა უნდა ტურისტებს ყოველთვის იზიდავს. ლამაზია კუნძული მაიორკა. ამიტომ იზიდავს ეს კუნძული ყველა ეროვნების ადამიანებს. ეს კი რუკა აქვე გამოფენილია. მითითებულია სიმაღლე ამ ქართული მასშტაბებით, რა თქმა უნდა, ეს პატარა ეს გორები რაღაც ბავშვები არიან. უმაღლესი წერტილი მე მგონი 352 მეტრია. ჩემი უჯარმა 800 მეტრ სიმაღლეზეა და ვერც კი გრძნობ ამას, მაგრამ აქ როდესაც ზღვის დონიდან ხედავ რაღაც ესეთ სიმაღლეს, რა თქმა უნდა, სუსხვანაირი შეგრძნება და აღთქმა აქვს ადამიანს. აი ესეთი ბრწყინვალე ლამაზი რესტორნები თამოფენილი აქაურობა. Ir taip ir čia visi mūsų pats. Jis atišė gzneba akadamijans, rom titkos cvorebis gačerebas šiaudzli akadamijans da
15 წამით ბეტნიერება შეიძლება ხელი მოჰკიდო. აი ესე შეეხო. აი ესეთი შეგრძნება. Пара кучеби. Да. Мосагамовда. Инда убрал ганахот ту раламазия. Сагамоти эс ყველაფერი. Ai cu șos la să-ți vedeau că s-a ales Isla Dragonera. Urciulis, cunzul lui Robert Super Cui. Da, e cit. Ai cu Mallorca și ce mi-a patat am ogzau robisa sul picrop. Erti adgilim nahia, nu ramu de nimic adgili, s-a dat orsahal șoris adgilia, dat o ebuli, da, imista miuhe de o tromesare zalian durat girebuli. Zguispira teritoria, adgili იყო დატოვებული იმისათვის რომ უბრალო საზოგადოებრივი ადგილი მოეწოდოთ და სკამი იდგა უბრალო ადამიანებისათვის როგორც მე და თქვენ რომ უბრალო ჩამოგზარიყავით და გესიამოვნათ აი ამ ხედებით და უცბად მომივიდა ესეთი აზრი რომ საქართველოსში რომ ყოფილიყო ეს ადგილი ალბათ უკვე ვიღაცა კორპუსი ჩააშენებდა და ფიქრობ ყოველთვის ამ მაიორკაში მოგზაურობის დროს რომ cum se ele bote, sacar tot ce opili cu asta de cohta. Și în schoi sati lamazi bune bagox, u lamazi si bune bada, și ele bote beura tu pru cohta cu cana opili ca uite vidre. Ne bi smieri cu cana sa dat mai mult za Europa. Și ele bote ce măcar că vorat ca unda. Magra mama sunt da survili, șroma. Survili mi s-a rom. Ertmane tu surot tarmateba. Utier dahmareba, utier etil mosurneba. Da, rat cum unda am asumat taurba, romelit zruna, si mi s-a spus rom hal șeuknas, șeuknas pirobe, birom hal higan vitarde, sada mi-e nedigan vitarde. Aia s-a risat ciro, mi s-a spus. A ciro, didi s-a zogat doi brivi șegneba. Mi s-a spus rom s-a zogat doi brivi sikete, ada mi-e ma, garcul momenci, upruț inda arenos, vidre, holot iradul sikete. Aia s-a risat auțile pe licuentris. Dauțilevlat viknebotit. Lamazi, kohta, inuale, kwegana.